მე ვარ გიორგი შუბითიძე. ცხოვრობ ქარელის რაიონ სოფელ საღოლაშენში. ვარ ფერმერი. მაქვს 7 გექტარამდე მიწის ნაკვეთი. არის ოჯახური მეურნეობა. და ემო რა თქმა უნდა ეს მიწას დამუშავება უნდა მოყვანა უნდა ყველაფერი არის ფინანსებზე დამოკიდებული და მიუმართე საქართველოს ბანკს. ნუ ხარდაჭერის მიზნით რომ მოსავალი მომეყვანა. მოვიყვანე 3 გექტარ ნახევარი მქონდა კარტოფილი, გექტარ ნახევრამდე პომიდორი მქონდა და დაახლოებით 1 გექტარ ნახევრამდე ცეგრეთი წაკა იყო. საქართველოს ბანკის დახმარებით გავაკეთე სათხური, ამოვიღე ჯაბურგილი, სათხურში გავაკეთე წუთოვანი სისტემა. ერთი მოსავალი კიტრი მოვიყვანე, ეხლა მაქვს ყავილოვანი კომპოსტი და ძლავს ტიპის ესხები, მნიშვნელოვანია ფერმერებისათვის, რადგან უფრო მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწა დამუშავდება და განვითარდება ამ პროცესში.